Կամարջուբըտ? Կամարջուբըտ. Դատա դու թաշխի է, դու կան ձյանդեղիս? Եղ հոտով. Այ ծերիլի մաքս դուք են թան։ Դատա ձամի է, ես կացի շեմին է խերդխանց։ Շեն արշեգած ու խեվ դիմագրամ սկվագզա արմքոնդա։ Հոմիցի շեմչն է ուլիկացի ուար։ Ես բարատի դացույ, արջիլ։ Որ ձանդեմ ոտա ծանը մոգցկեն է ոտա ոտանվա։ Ագերը աչ եմ իցի խեսի մագրե։ Սապրուլի ադգիլի է։ Թավատի անչաբատիս է ես մի ձեզի, հիջարի թմակուսաղ է ուլիմ է։ Ակե թմակ ձանդես։ Պոլիտիկիս դա ռևոլյուցիոներովի սարափերի ամսած, մե մագրամ ղոմի, սուլգունի դա խորցի արմոգակլ դրվա դա դասալևսա ծադույլա թիշոնի սկացի եք։ Մե դատաբատոնո կուլևարի վար, մե գրուլ ենասա դա ադատ ձեսև սվեցնովի։ Կասագևի Համարջուբատ կեն։ Համարջուբատ։ Կելո ուպարիա վար մե մամաս ախլիսի։ Հագի մարջուս կելո ուպարիա գիցրով մե։ Համովի դա ծխենց։ Նալի դա եկարգա լուրսմանից ավույի դա ալբատ մոգ տիկացի ծխենի վատրիոս ու ծոմարա։ Հալ գազդակ ասիխար է կադաջեք երտին տոմարաս։ Գիտի աշմեր եր, մոմացոտ էրտխեր։ Ասէ, ադաբաչի, ծավետի տատ։ Հաչ։ Համարջաբատ դիջեմո, համարջաբատ! Համարջաբատ, սարամանդանոք, համարջաբատ! Համարջաբատ, կարգար, դիջեմո! Սարամանդանոք, սարամանդանոք, իրջացլ է, սարամանդանոք, իրջացլ է, սարամանդանոք, իրջացլ է! Սուլ մեր դերատ երախետ, կարգատ իտարգատ! Հաղթան մոգցևա թու արից, հարգամո վարապեի, հաղթան մոգցևա սոտնա ունդա, դա բավշո բիդան մեմ աստավուլի դա ծխոն է բույի մամաչեմի համաս։ Հրոգորգաստավուլ դա կոլովատոնով համաշենի, կամիգոնի է նամետանիչկույ Արջայերի ոշենում, թու էրդմա մոգլա մեոր է, միդի սատիրալշ շեեցի է ոջախստա իտիր է շենցով, ախլա իմ մեոր եկ ած սասամարդլոզորում գայիխան են միդի իկաց, դա իս է իլապարակ է, վիտոն թլատ միսի բրալի արիխո, իսամբավի դա միսի բրալի Ասետի կացի իխո մամաչեմի բիկի ուպարիա, բրձենի կացի, բրձենի։ Հոմշուրեմի շենց մասեք ոլովատով։ Մամաչեմի բիկի ուպարիա շուլի վարմ է։ Չատի ձիրս ուպարիա մամաձաղլով։ Սատ վելում։ Ձիրս։ Չատի ձիրս ուպարիա մամաձաղլով։ Պրոզյատի Հավայ մեն,
სადღაც უეს დინაჩალიკთან გიჩივლებ დათა თუთაშკია უეს დინაჩალიკთან მარტო კაცი ჭამაშიაც ბრალიაო დათა ხომ გაგიგონია თავკაცობას რა გამოლევს ამ ქვეყნად შენ მარტო ყველას მოერევი ჩემ წილს მე უნდა მოერიო და სხვამ თავის ინახოს რომ გადააბრუნებთ ამ ქვეყანას აღარ გეყოლება თვითონ თქვენი ყველა ყუფარია ადამიანი პატიოსანი სხვანაირი იქნება აბა არც ის კაცები დაბჭირდებათ ალბათ ყველა ყუფარიას ურმიდა რომ გადააგდებენ ლები მაღლა როგაჩოვ როდიონ ანდრეევიჩ დაპატიმრებული ხართ გამოგყევით წამოიყვანეთ
ვთხოვთ. დაგძანდით. გმადლობთ. გენერალმა დავითხა რამანიზე ფაღალამ თქვენზე ზოგი რამ მითხრა დადებითი მაინც მინდა გასაუბროთ ბატონო ზარანდია რომელ წოდებას ეკუთვნით გლეხი ვარ თქვენ ამბრწყინვალება დიაკვნიშვილი რა განათლება გაქვთ გიმნაზია დავამთავრე მაგრამ დიახ ისმენთ კავიარე იურიდიული ფაკულტეტის სრული კურსი. ვიცი ლათინური, რუსული, ფრანგული ენები. გარდა ამისა, საფუძვლიანად შევისწავლე კაცობრიობის პოლიტიკური აზროვნების ისტორია. სათრე ისწავლეთ. თვითონ თქვენ აღწინოლება. რატომ მაინც და მაინც ჟანდარმერიაში გსურთ სამსახური? უპირველეს ყოვლისა, ტახტის ერთგულებისა და სამსახურისათვის. გარდა ამისა, მე ამბოხები არ მიყვარს. არ მჯერა მათი. მათი მოძღვრების თანახმად, გადატრიალებას ასე ვთქვათ, ხალხის მატერიალური და უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესება უნდა მოხდეს. დიახ, თქვენ ოპტიმალობა, ასე ქადაგებენ, მაგრამ ეს წმინდა წყლის დემაგოგია. მას თქვენი საზრით, რევოლუციები გაუმართლებელია. სრულიად გაუმართლებელი თქვენ ოპტიმალობა. ყოველგვარი რევოლუცია არის ჩაგრული უმრავლესობის ძალადობა ჩაგრულ უმცირესობაზე. და როდესაც ახალი ძალადობა ძველ ძალადობას ებრძვის პატიოსანი კაცის ადგილი ძველის მხარეზე არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს მიემხრო იმას რაც ახალ უბედურებას ათასგვარ ბოროტებას მოიტანს და ადამიანს კი არ გაუმჯობესებს საჭირო არ არის ძველი ცკმარა თქვენ ბატონო ზარანდია ამ თვითეშმაკობის განსახიერება ხართ ამ ახალი ტიპის ერთგული ქვეშემრდომი ორივე შემთხვევაში მოგვადგებით. აირა. ბათუმში, ფოთში, სოხუმში, ტუაფსში, ნოვოროსიისკში ჩინებულად ორგანიზებული კონტრაბანდა ხორციელდება. როტმისტრი კნიაზევი გადმოგცემ საწყის მასალებს ბათუმელ კონტრაბანდისტებს და ნახოთ რას წარმოადგენთ პრაქტიკულ ასპექტში. ასე გებია? დიახ, თქვენ აღწინვალებავ. ქუთაისის საგუბერნიო ჟანდარმერიის უმცროსი გამომძიებელი მუშნი ზარანდია. ბრძანებაში ჩაწერეთ მოხალეთ სამქალაქო რანგში. ჯამაგირი რა იქნება? 25 მალეთი თქვენ აღწინვალებავ. დიახ. ჯამაგირი ინცირია. ბატონო ზარანდია, მაგრამ მომავალი თქვენს ხელთა. არ არსებობს დიდი და მცირე ჯამაგირი თქვენ აღწინვალებავ. არსებობს დიდი და მცირე მადა. 25 მანეთი გეყოფა დგანა. კაცი უნდა ეყოს ჯამაგირს თქვენ აღწინვალებავ და რა ჯამაგირი კაც. ვეცდები გავამართლო თქვენი ნიტობა. დიდად გმადლობთ. ქისურებს წარმოდებას. არის დამატებითი ცნობები გუშინელი ოპერაციის შედეგებზე თქვენ აღწინვალებო. ისმენთ. როგაჩოს აღმოაჩნა ანდრეევის სახელზე გაცემული პასპორტი და რა თქმა უნდა აგრძალული ლიტერატურაც. იგი დაჭრილია, დაჭრილია მძიმედ. სატუსაღოშია. გურნალობენ, შეიძლება გადარჩეს. არის სხერბლიც. ორი მოგლული, ორივე ნაგანით, ოთხი მძიმე დაჭრილი მაუზერით. ნაგანი როგაჩოს ჰქონდა, მაუზერი კი მეჯოგეს. ვინ არის ის მეჯოგე? ზუგდიდის მაზრის მცხოვრები ვინმე დათა თუთაშხია, რომელიც სამწუხაროდ გაგვექცა. ბოლოს და ბოლოს უნდა გაგვცეთ პასუხი. გვითხარით, რა დანაშაულებრივ კავშირში იყავით მიამბოხე თუთაშხიასთან? თუთაშხია, ნიამბოხე კი არა. მეჯოგია.
ეგ თქვენ ჩემზე უკეთიცით. ვისი რეკომენდაციით მიგიღოთ მან? არავისი. მე მისთვის მოგზაური ეთნოგრაფი ვიყავი. სროლა რომ მოგვიტეხეთ მაშინაც? თუთაშხიას იარაღი არ უხმარია. ხოლოდ მე ვისროდი. ბრძოლაში მის მონაწილეობას ჩაფრებით ადასტურებენ და ჭრილობებიდან ამოღებული ტყვიებით. ორივე იარაღი მე მქონდა. ბატონო როგაჩოვ, უგო თვეზე მეტია ერთ და იმავეს გაიძახით. შანსი ჯიუტა ჭრილობების შეხორცებას კარგად მოქმედებს. თქვენ სრულიად ჯანმრთელი ხართ იმისათვის, რომ სასამართლოს წინაშე წარსდგეთ. სავსებით. ხოლო რაც შეეხება თუთაშხიას, მას პატარა შეღავაც მივცემთ. ცოტა მოგვიანებით ჩამოვახრჩობთ. გადაიბანეთ ქუთაისის ციხეში. დადე მანდ მაგიერაზე. ხილია მიგდე ყურიაგერ. არ ჩენი შვილების სოდომინდა მე? და არც ის შენზე ჭკვიანი და უკეთესი რომ მოვიდეს პოლიცმეისტერად. დადე ქიახ. გაიქეთ სიგარაძე. ტყისკენ. ალით მგონია თქვენ ოფწინვალება. წყალს მიქონდა. დიდი წყალია იქ. მარა თუთაშია წაიღო თუ როგაჩო ვერ გავარჩიეთ. ვერ გავარჩიეთ თქვენ ოფწინვალება. დანახვის უნდა რომ მაინც გამოგეჩინათ. უნდა გამოგეჩინათ თქვენ ოფწინვალება. მე თუთაშიას მეორე დანაშაულია. პირველიდან გამომდინარე. და ჯერამდე კიდევ რამდენ დანაშაულს ჩაიდენს. ვინიცის? ახალ დანაშაულთან ახევარი მაინც თქვენს კისერზე იქნება, ბატონო შვანგირაძე და ბატონო ქილია. უნდა აგეყვანო.
კომათ ეხლაზე იმნობა, ჩამოდი ძირს. ხმა კრინტი არ გაგიგორო თქვენი. ჯავო? შუბათ ხმა არ მოიღო. ჩამოდი დაბლა. ჩადი. იარაღი გაქვს? არა. თქვენს გალბატონო. დაგვიძახი ახლა წინ ორივე. მოგიდა ბიჭო ცხენა ცხელი. Get Kai khare dakhla uthaven Ez ez ez. Nu kargi ez. Gaixarez galbatona tke, gaixarez. Tke rom gaixadot ez upro mina me. Omez ez ez. Gaushin. Nare gaushin. Hau bizu xelis. Mikhaila shesakmes. Ya da zarebi ya. Kavişi. Nametani gaici de obaksoni ar galbatono. Atsi roberna khals ugetes izebi. Ha? Am khals gaushebi akhla. Magram tven daktoves chemtan. Da sanam tveni kmari. Gamosasqit pulz ar momitans. Biçidavot khandagan. Ha? Biçidavot da biçidavot. Hadi şen şarazı da mey malem ova. Adam en ertes. Tkestrum bazıro bayı. Amistan arağ soğusu çamçiriz. Turamay tümlis mardo. Sulgun da tkiskon gavgı deme. შენც ბაზრობაზე იყავი შილო. არა ბატონო. ქვარი მყავდა ექიმთან ფოთში. აბადეთ. თქვენთან ერთად გაზარცული ქალბატონი თქვენი მეუღლეა? იეხ, ჩემთან ერთად გაზარცული ქალბატონი ჩემი მეუღლეა. ისმინეთ. მართალია ეს მზარცველები საკმაოდ დაუნდობლები არიან, მაგრამ ქალებს სრულას არ დაუწყებენ. ამის ახსნას დიდი ხანი დასჭირდება. გთხოვთ მერწმუნოთ. გადაულაპარაკეთ თქვენ სულს და იყოლიოს სხვა ქალები. იგივლონ, იყვირონ. ერთი სიტყვით ხმაური ასტე ხონდა ნუ შეეშინდება თუ მზარცველები მუქარით უპასუხებენ. რას მოგცემს ეს? სულ ცოტა საზღარი პროცედურის დასასრულის მოახლოებას. გუშაგი გვისმენს. გადაულაპარაკეთ თქვენ სულს. არ არის საჭირო. მოდით
ქალებო, ყველამ ერთად ავტეხოთ მოთქმა და წინილკივი. დედაკაცები ვართ, ვერ გვესვრიან. მოგეშინე, ეგება გზიდან გადმოგოშულოს ვინმე. ვიყვიროთ, ქალებო, ცუდი არაფერია მოსალოდნელი. კი, მაგრამ რო გესროლონ? რაღაც შვიდი მანეთი წამართვეს და მაგისთვის ხარ მაკრინებ თავს მაგათ. მე კი ცხრათუმანი წამართვეს, მარა არც ცხრათუმნათი ვარგებს ჩემი შვილების დაობლება. კი ბატონო, იყვიროს ხემა და ვიყვიროთ მეც. კი, იყვიროს ყველა. ვიყვიროთ მეც. გვიშველეთ. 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 აგენი სიმეი თუ გაქვს, აგენი მორჩილებას არიან მიჩეული. ე, ხალბატონო, ხალბატონო, არ გწონია მაგის საქმე შენ. აგერ ჩერო ხედავ, ნამეტანი კარგად ვიცი ჩვენი საქმე ჩვენ. ვიტომ შვებით ამას ვუ ვიცი. რაც არის ეს კაცმა, არ უნდა ჩაიდინოს ის. აბა. ჯო. ე. მოიტფინე ილიკო, გაგუშვებენ ეს ოხრები, აბა რა იქნება? სარჩიმელია, და შენ სარვისი მიხარ, დაადევი ძირს იარაღი. ხალხო, დათა თუთაშია, ეს თუთაშია. ჩარა ყველაფერი. ჩარა. აი, რა თქვენ ნივთებ? დათა თუთაშია. ისა რო ზარჩლებ შენ? შენი სიკვდილი მაგენის ხელით იქნება, სწორედ როცა იქნება. ეგენი მასეთები იმიტომ არიან შენისთან ახალხი რომ აფეყანას. წადი ახლა, სარჩიმელია თუ არა? მე რომ წავიდე შენზე ადრე ამ ხალხს ვიცნობ მე და სულ შემატყებით ჩაგავარონ იქნება პოლიციას. ვიხდი ხალბატონო თქვენს წინაშე. ჩემი წახეზების ბრალი იყო იმ ნაძირალამ შეურაცხყოფა რომ მოგეყენათ. ირიქით. თქვენი დიდი მადლობელი ვარ. იქნებ სწორედ თქვენმა წახეზებამ გადაგვარჩინა. მიიღეთ ჩვენგან სამახსოვროდ. ძალიან გთხოვთ. გამოგვართვით უღმერთი გძავთ, თორემ ძალიან გვეწყინება.
ყველა კაი კაც გამომარჯო სახლა და მეც ვერ ავდავ. მასე იყოს. ტერორისტულ აქტს ამზადებს ჩვენი ხალხი დათა. ფულია საჭირო. სადმე 3000 მანეთი უნდა ვიშოვნა. დამავალეს. ამდენი ფული სადმე ვიშოვნი კიდევ? ფული კი ვიცი სადაა, მაგრამ კაცი მჭირდება. ამ ფერს საქმეში რომ გამოდგება ისეთი. სამურზაყანოში გიკითხე. ჩვენი კაცია ეს კაცი ანარქისტი. იცოდა შენი ამბავი, მეჯოგეებთან იქნებაო ახლა. ფოთთან ახლოს, სოფელში. მე ვახში ერთი კაჟაფულავა. მისგან უნდა მოახდინო ამ 3000 მანეთის ექსპროპრიაცია, მარა მარტო ვერ გავაკეთებ ამ საქმეს. პოლიტიკა ისეთი რამეა, უბრალოზე არ უნდა ჩაჯდე კაცი. თორემ შენ თუ ჩაჯექი და კატორღაში ბორკილია თროკიალე, იდეისთვის ობიატელმა იბრძოლოს თუ? პოლიტიკის და პარტიების არაფერი არ მწამს მე, მაგრამ მეფეს და ჟანდარმებს რომ ყველაფერი ჯობია. ვიცი მაკაჟებულავ მე, გამიგონია. ექვსი შვილი ყავს, გონია უბედურს. ცოდვა ფოსტას დავეცეთ ნიგიფორე. ფოსტასთან და მის კაზაკებთან საქმის დაჭერას ღმერთივით მე ვახშია აგე. მახჩობელა და წურბელა ორივე ერთად. დამიჯერე შენ ფოსტა აჯებებს. აკეთო. გამიგე კაცო, მოფიქრებული მაქვს ყველაფერი. უარი არ მითხრა. ძმობა გვაქვს, ნათხა მიცოდე. დაი ძამიკო იყოს მას. ეგება არ მესმის მე და მართლა ეშველოს რამე ამ გაჭირვებულ და დაბეჭდებულ ხალხს. თქვენი პოლიტიკის ანარქისტობით და პარტიებით. ისე დაგეჯერებია ჩემთვის ფოსტას რომ ამბობ? ძმობას გაფიცებ დათა. კაი, კაი. ადექსი და გააღეკარები თუ არა დაგაციე მიწაზე. ჩქარა! ამოალაგე ფულები. სადმაქვს ფული მეუბედებს? ფული რომ ხონდეს ამ ნებში და გამაჩერებდა. გამოალაგე რომ გელაპარაკებიან თქვა. არ მაგრა. არ დაიდო ჩემ მაგრების ძოდა. არა მეთქვი. აი, ვავა, ვავა. ვავა, ვავა. ამ თამასუკებში 100000 დავითვალე უკვე და ამ დამპალნალიაში რომ გიზე შენ ის ისხილ და ხორცე მე თაგერ არ ვასასწადოი მაგას გელაპარაკები სწორედ დაჯექი ახლა შენ ადგილას და ნუ იყვირებ თუ კაცი ხარ არის ისე რა შენია მაგ შენი ყვირილს
Adizet. Gitkari akhlarım ve gitkavi. Am soruş tu gamu akçop şu lebs puli ragat ginde baş. Asiyat asira puli adat abadoy. Agelam parç. Sidera pula verzeniya. Asa. Yigas. Asa. Atale. Asa. Yigas da kafa meşe canla damele. İn verzen su koy asrule buri ak 7 milyonu koy. Ta ne olacak mı şu kaykhanye? Pul ba puli una boy kosta da bato. Ta oku pihar pul skaja ya ugedulo. Ავთი თუ გაქვს? ავთი. ავთი. ნაფსი საძმავს. ავთი, დიდარი გასახია და დაბადო. კაი მითხრება. რომ გაჩინდეს ცეცხლი ამ შესნალიაში და რომ დაიწვას ყველაფერი და ის ფულებით. სადღაც აქ შენახული რომ გაქვს უეჭველა. მითხარ თუ კაცი ხარ, რა სიზამ მერე. სადა ჩარდი და დაბადო. Rats mi am puli şovis atviz da vidajde. Me orez ve garavi da gamda spela. Ta vidan da iç, gai puli zgroi vas. Afi, rabzale, tata madari. Borde vas tu çay dem duş. Nu zami gu babam. Kaj akhla kaj ya uvedu. Puli gjir deva. Rom zagarto moku da vidak katsi sodu arvi da da vidu. Masasqa 3000 dagiburunebt ugatsi var. Sasxebara sagadzia da rado. Kondes sise mogartmedin. Ala, kinsa nazami ta tamikargebo daramedu. Da tatuta shxia. Girao to utove, girao. Da tamasukis mitsva da gamtsnas kido. She glakhako magis pasis girao mkondes tav samsoroshi gamogakhchobievdis, sore. U kajai amtkhovaro. Amai da pulis seva khovaro. Argati qavi data. Ise ichode. Khalkhis siketisatvis gaceuli garja ar dagekargeba arasdros. Shens kargati qavi Nikifore. Ara nadzarchvi pulit chekvnili khalkhis siketis armjere rom gitkhas imart. Karşıyım. Beçunim kıya. İliko perdiyas çoli verme. Met evi içim kıvar.
ბატონო ზარანდია. დოცენტი დიდგვაროვანი ოჯახიდან ამას ბევრი გავლენიანი პირი მფარველობს. თქვენ ალბათ ხელველობაში გაქვთ მიქელაძისთან, გერმანიდან შემოტანილ აკრძალულ ლიტერატურის სწავლას. დოცენტი ცუდად იქცევა, გრაფ. მომისმინეთ, მუშნი. დოცენტ მიქელაძის ბედით დაინტერესებულია თვით მეფის ნაცვალიც. თქვენ არ შეგიძლიათ ამასილოთ ეს? დიახ, მოაწყოთ ისე, რომ მეფის ნაცვალიც კმაყოფილი დარჩეს და დოცენტიც ჩამოაშოროთ პოლიტიკას. გასაგებია თქვენ აღწენილება. ეს გათვალისწინებული მქონდა. გათვალისწინებული? დიახ, თუ თქვენ ინებებთ და გამონახავთ თავის ბალ დროს და ეს არის ჩემ საუბარს თქვენ აღწენილება დოცენტ მიქელაძესთან. სიამოვნებით. გასი. Доценто. Расел Треулицисаган. Пират аспектში. ჩემი და ჩემი სტანებისათვის წოდების აღრას. მამულებისა და ქონების კონფისკაციას და გლეხებისათვის დარიგებას. მოველი იმას, რომ საკაცობრიო გენიას ახალი უფართოესი სამოქმედო ასპარეზი შეექმნება. ანა არღერს ყოველივე ეს იმ საჯელად, რომელსაც განაჩენით მომიჭი. სადა ის გარანტია? ნუ თუ არ გესმით, რომ ყოველგვარი ახალი იდეის გადაგება ავანჯურიზმის მნიშვნელოვან ელემენტებს შეიცავს. არ დაფიქრებულ ხართ იმაზე, რომ რევოლუცია პატიოსანი არისტოკრატების ინტელექტს გამოიყენებს და შემდეგ გაუსწორდება მათ? როგორც საფრანგეთის რევოლუცია გაუსწორდა მიშელ დე ლეპელეტიეს და სხვათ. ეს რევოლუციის კანონზომიერებად მიმაჩნია და მაინც მის მხარეზე ვარ. აქავთ გავარ და სხვაგვარად არ ძალმიც. იცით ვის ეკუთვნის ეს სიტყვები? ვის? მარტინ ლუთერს. ბატონო დოცენტო, თქვენს რწმენას და იმას, რომ სხვაგვარად არ ძალგიცთ, დიდი გამოცდელის. მესამე პირიამ ოთახში კავკასიის ჟანდარმერიის სამართველოს უფროსი გენერალი გრაფის ეგედი გახლავთ. თქვენი ნათესავები ყოველნაირად ცდილობენ გიხსნან. მის ბრწყინვალებას ისეთმა ადამიანებმა სთხოვეს, რომ მგონე მზად არის გიშველოთ რამე, თუ კი ამის საშუალება გამოჩნდება. თქვენი ბედიღმლითვით მეფის ნაცვალიც კი არ დაინტერესებული. დასასრულ არც მე ვარ მტრულად განწყობილი, თუ კი ამას რაიმე მნიშვნელობა აქვს. არსებობს ორი შესაძლებლობა. რას აირჩევთ? თავისუფლებას თუ გადასახლებას? არჩევანი თქვენზეა, ბატონო დოცენტო. ბრძანეთ, რას აირჩევთ? თავისუფლებას თუ გადასახლებას? ჯერ ერთი მე არ ვიცი, რას მოითხოვთ ჩემგან დაპირებული თავისუფლებისათვის და მეორეც, თუ სიმართლე გნებავთ ჩემთვის სულ ერთია. ამჟამად ჩემს წინაშე ორი ამოცანა დგას. უნდა დავამთავრო საკმაოდ ვრცელი ნაშრომი ძველ ქართულ ფილოსოფიურ მიმდინარეობაზე და აქტიური მუშაობა გავაჩაღო ხალხის პოლიტიკური გათვითცნობიერებისა და განათლების დარგში. ამ ორი მიზნის შესრულებას უნივერსიტეტის კედლებშიაც შეძლებ და გადასახლებაშიაც. თქვენთვის ალბათ მოულოდნელია, მაგრამ პოლიტიკურ მოღვაწეობას უკვე აღარ შეძლებთ. რატომ, ბატონო ოფიცერო? ეს ხომ მხოლოდ ჩემი საქმე. არ ამგონი. არ მესმის საითკენ მიყავთ ეს თითქოს და ზოგადი საუბარი.
იქითკენ რომ თქვენი გასამართლება ჩვენ ხელს არ გვაძლევს. რატომ? იმიტომ რომ იმ თავითვე ასე იყო განზრახული. მაპატეთ, როგორ განზრახული, ვის მიერ? გეგმით განზრახული. ისმინეთ, ბატონო დოცენტო. როლები შეიცვალა. თქვენ ცდილობთ წასდგეთ სასამართლოს წინაშე, ამას ჩვენ უნდა ვცდილობდეთ. მაგრამ ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ პროცესი შედგეს. მისი ვერცერთნაირი შედეგი ვერ მოგცემს ხალხს. მე ხელთან მაქვს თქვენი განთავისუფლების ორდერი. საკმარისია მისი ბრწყინვალების ხელმოწერა და ამით თქვენი საქმის გამოძიება შეწყდება. კი არ მოისპობა. შეწყდება გარკვეულ მომენტამდე. მაგრამ იმ პირობით, რომ თქვენ აღარასოდეს დაუბრუნდებით პოლიტიკურ მოღვაწეობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გავასამართლებთ თქვენს თანამზრახველებს და გავავრცელებთ ხმებს, რომ ისინი თქვენი გაცემულები არიან. ჩვენი მიზანი შესრულებული იქნება, თქვენ ვერც ამ შემთხვევაში შეძლებთ პოლიტიკურ მოღვაწეობას. ცდებით, ბატონო ოფიცერო. მე საკმაოდ ავტორიტეტული კაცი ვარ, რომ თქვენ ეგ სიცრუე დაგიჯერო. ეს სიცრუე კი არა, საბუთია, რომლის თანახმადაც თქვენ გერმანიიდან აკრძალული ლიტერატურა არ ჩამოგიტანიათ. აკრძალული ლიტერატურა თქვენ ჩვენგან მიიღეთ და პროვოკაციის მიზნით სასტუმროს ნომერში შეიტანეთ. მე ჩვენი საუბრის დასაწყისშივე ვთქვი, რომ თქვენს რწმენას და იმას, რომ სხვაგვარად არ ძალგიცთ, დიდი გამოცდა ელის. ბატონო ოფიცერო, თქვენ ისეთი დახვეწილი არამზადა ბრძანდებით, რომ აქ იმპერიის რომელღაც მიყრუებულ ადგილას თქვენი გამოყენება არსებული პოლიტიკური სისტემის გონებრივი უსუსურობის კიდევ ერთ მკაფიო გამოვლენებად უნდა ჩაითვალოს. გმადლობთ. მე გთხოვთ, გაიხსენოთ თავადო მიქელაძე, რომ ჩვენი ორითვის ურთიერთობის მანძილზე არასოდეს მიმართავს თავხედობისა და შეურაცხყოფისათვის. და კიდევ ერთი რამ. თქვენს რევოლუციურ გადაცემაში ორაგულობას მოწყურებული კალმახი იგრძნობა. მაშინ, როდესაც მე ბალახი ვარ და არ მინდა ხედვიქცე. თუ ეს ვერაგული გეგმა მხოლოდ იმ მიზნით იყო შექმნილი, რომ კომპრომეტაციის გზით პოლიტიკური ბრძოლისაგან ჩამოგეშორებინათ. არა, გეგმის ოფიციალური მიზანი ლიტერატურის რეკვიზიცია. დამნაშავეთა დაპატიმრება და დასჯა გახლდათ. თუ სიმართლე გაინტერესებთ, გეგმას საფუძვლად დაედოთ ჩემი პირადი დამოკიდებულება თქვენი პერსონის მიმართ. ამ შემთხვევაში სამსახურებრივი ინტერესები ჩემს პირად მიზნებს დავამთხვიე. კი, მაგრამ რა მიზანი გქონდათ? მე უპირველეს ყოვლისა ჩემი მოდგმისა და ერიშვილთაგანი ვარ. მისი ერთგული, ყოველგვარი პარტიების გარეშე მდგომი, თითივით გალობილი მარტოკაცი. უახლოეს მომავალში თავის სიტყვას იტყვის ჩვენი ინტელიგენცია. აღდგება მეცნიერული ცოდნის გამომშვების ძველთაძველი მეთოდები და თქვენი ამ მიმართულებით მოღვაწეობა უფრო მეტ სარგებლობას მოუტანს ჩვენ სერს, ვიდრე ანარქისტული იდეების ქადაგება. რისთვის გჭირდებათ ამდენი თვალთმაქცობა? და თუ ეს თვალთმაქცობა არ არის, რატომ ლაპარაკობთ მისი ბრწყინვალების თანდასწრებით ასე გულახდილად? არ გეშინიათ, რომ ჟანდარმერიიდან დაგითხოვენ? აქ ავდგავარ და სხვაგვარად არ ძალმით. მომისმინეთ, ბატონო დოცენტო. მე ხელს ვაწერ ორდერს
თქვენს განთავისუფლებაზე. მაგრამ გაფრთხილებთ, რაც ამს მიიღებთ სათანადო ცნობას, რომ ჩვენი პირობა დარღვეულია და თქვენი ქვედგე ხარდა სხვაგვარად არ ძალგიცთ, განცემის რეპუტაცია გარანტირებული გაქვთ. ნახონდეს. ილიკო, გეჭამა რამე. არ ჭამ არაფერს და. ჭამე. კამი მასპინს დენიკ მეველესთან. წამალი მაინც დალია დროა უკვე. აი ჩემს თავს. ასე ფიქრობ ბეჩუნი. ხო. არავინ არ არის. მეველესთან. ნიკანდრო კილია იყო სტუმრად პოლიცმეისტერი. დახველება მომინდა და გარეთ გამოვედი. ხელტორ კუპრავა მოვიდა ამ დროს პოლიციელი რომ არის. ავიდა. კიბეზე პოლიცმეისტერს სთხოვეთ საჩქარო საქმე მაქვსო. მერე მე აივნის ქვეშ ვიყავი და არავინ იცოდა ეს. მოახსენა კუპრავამ პოლიცმეისტერს. საყველიეში ჯამურუხაიას ოჯახში სტუმრობს დათა თუთაშხიაო. მერე პოლიცმეისტერმა დავალება მისცა რაღაც კუპრავას ვერ გავიგონე მე ის მარა. დაეცემიან ჯამურუხაიას ამაღამ. ნამდვილი არის ეს. აბა, დიდი ამბავი იქნება ამაღამ საყველიეში. ცუდი ამბავი იქნება ბეჩუნი, ცუდი. წავალ, წამოუწველი იქნება ჩამეძინოს. ველი ხარ მან? მე ვარ ილიკო, მე. ნუცასთან გადავალ და მოვალ ახლავე. შენ დაიძინე.
აქეთ მობძანდი, ჯამობატონო. რომელი ხარ? დათა თუ თაშხია სტუმრობს თქვენთან, ჯამობატონო. პოლიცია დაგესხმება თანაღა. ვინ სტუმრობსა? დათა თუ თაშხია სტუმრობსა? თუ თაშხია სულ არ ვისნახნა. მე გითხარით ჩემი სათქმელი და ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ აწი. ღმერთ მშვიდობისა. პოლიცია დაგესხმა თუ? უნდა წახვიდე დათა. ვინ იყო ის ქალი? მე მგონი ილიკო პერტიას ცოლი იყო, ბეჩვენი. როგორ ფიქრობთ, პოლკოვნიკო? ეს ზარანდი ადრეც ხომ არ არის სადმე ნამსახურევი კანძიელად? არა, თქვენი გწინავლება. ივან ანდრეიჩ, ამ ბოლო 4 წლის მანძილზე გამოძიებულ პოლიტიკურ საქმეებში ხომ არ ფიგურირებს აბრაგი დათა თუთაშხია? პოლიტიკურში არა, თქვენი გწინავლება. რამდენი საქმე გამოიძია ზარანდიამ? იმ ორი წლის მანძილზე, რაც ის ჩვენ უწებაშია, ერთი კონტრაბანდის და ხუთი პოლიტიკური საქმე. კიდევ გაიცანეთ ექვსივე საქმეს და იცით რა თვალსაზრისით? რა თვალსაზრისით? იცით რა? შესაძლებელი ხომ არ არის, რომ თუთაშხია რომელიმე საქმის თანამონაწილე იყო? ზარანდიამ კი დამალა და არ გაამხილა. შეუძლებელია თქვენ ოფიციალებავ. მოგეხსნებათ, მაგ ხასიათის საკითხები ჩემი მოვლების სფეროში შედის. ამას გარდა, რა საქმე უნდა ჰქონდეს მკვლელს და ყაჩაღს პოლიტიკურ საქმიანობასთან? ძლიერ ხომ არ ამარტივებთ საკითხს, პოლკოვნიკო? როგორ, გრაფ? თუთაშხია აბრაგია და რა ყაჩაღი? ეს სხვადასხვა ცნებებია. მანამ ბოლო დროს ხალხში ერთო პარასასურველი პოპულარობა მოიპოვა. არეულობებსა და შპილში სწორედ ასეთები ევლინებიან ბრბოს წინამძღოლად. აი ამ კუთხიდან უნდა შეხედოთ, პოლკოვნიკო. გაუბედავ, გრაფ. რა მიზნით უნდა მიეჩქმალა ზარანდიას თუთაშხიას მონაწილეობა? აზრს ვერ ვხედავ. ისინი ბიძაშვილები არიან. ქართველებში კი ეს ერთ დედმამიშვილობას ნიშნავს. ბატონო პოლკოვნიკო, ნუ თუ თქვენ ამის შესახებ არაფერი ხსმენიათ. ეს ზარანდიას პირად საქმეში შეტანილ არც ერთ საბუთში არ სერია. უნდა ეცეროს.
ხომზაინჩი რომ ბატონო, ხომზაინჩი. გამარჯობა. იცასლება და. უბედურობა ხო არ არის ამეთ ჩვენს თავს ანდრო. კარგია რომ ჩამოხვეით. ჯამაღამ აპირებს ასვლას. ნამეტანი სუსტადაა და იქნება დარჩეს 6-4 დღეს. ხომზაინჩი რომ ბატონო, ხომზაინჩი. გესროლა შვილო. ჩემზე მარდი და ჩუბინი იყო ბაბა ვინც იყო. შენს კაი მარდი და ჩუბინი ხარ. ერთი სამით მაინც ყველას ასწრებ გასროლს. ქვეყანა მისის ეს. მუხლის გესჩის და თვალის გიჯის, მაგრამ იმდენად არა შენი მდევრის სიმრავლეს რომ ჭირდება. გადაურჩიაგენ, მაგრამ წინ ბევრი სოფია შენზე მომარჯვებული და გამოგასალმებს თუთი სოფელს ვიღაც ოხერში. დაფიქრება გმართებს, ამაზე დათა, ძამია, კაი დაფიქრება. ვისი გამოყვეს შეფარულ შეპარული ლაბარაკი, კოსტა? იმის თქვა გინდა შენ რომ უნდა გადაყაროს დათა მის იარაღი და თოხი აიღოს ხელში, ხო? მაგრამ რო არ გამო ახლა ეს კარგად შეშენ. ყოფილიყო თავისთვის კაცი არ ახლებდა ხელს. რა იყო ვიღაც გადამთილს რომ გადააყოლა მთელი ცხოვრება? ო, მაგრამ პატიოსან და წესიერ კაცს თუ უჭირს კოსტა? შენ რა გაგიჭირდა? მე არაფერი. მას გაუჭირდა და მე ჩემიქველი. ხო და კანონმაც თავის იქნა და გააბრაგა. მაღალმა ღმერთმა კოსტა თავის ხვედრი არ გუნა ყველას. დათას ხვედრი და ჩვენი ხვედრი ის არის როგორიც ვარ და როგორც ხოროთ. მივეჩვიეთ ახლა ამას და აღარც დათას გადაკეთება მოხერხდება აწი. ლათმოსი არა ბაბა. საყვედურად და დასაყვედრებლად არ ვამბობ. დათა რომ აბრაგობს ამ ხნის მანძილზე თქვენ და დედა ჩვენი ხართ და რამდენჯერ გაიგონეთ ჭორი დათა ახად აქ მოკლესო და რამდენჯერ ვაიდავიში იყო ჩვენს ოჯახში. აქეთ მოშნის უნდა გაუწიოთ ანგარიში ყველა. თავის გზა აქვს მას, რამაზეც უნდა იფიქროს დათა. არ გამოა მაგი ერთი ზმაბრაგი და მეორე მეფის სამსახურში. ბავშვები და რომელს ჩვენგანმა დავიშურეთ მისთვის მობა დედობა თუ მამობა. რომელმა დავიხიეთ ვალდებულებებისაგან. ახლა დროა თვითონ რომ იგრძნოს დათა. შვილის ხორება გჭირდებათ მოხუცებულობაში თქვენ. მეც მაქვს ჩემი ოჯახი. ჩემი წილი, შვილი ცხოვრება, მეც უნდა მარგუნოს ღმერთმა. მერე და ისიც ანგარიშის გასაწევია, შეწუხდა ხალხი. ყველა ოჯახი აძიოგეს რომელმას ხელი მოგემართა რამით. კვენი ხნის კაცებში მასეთი ლაბარაკი ერთი პირობით შეიძლება მხოლოდ საქციოს თუ დაუწუნებ ადამიანს ისიც უნდა თქვა როგორი საქციელი იქნებოდა კარგი და მისაღები არ შევიცი ეგ თვილის მივდივარ მომალგვირას და თუ დამხვდა მუშნიში მოვილაბარაკე მას კოსტა ზანკო. აგის ფიქრის მეც რას ვაკეთებ მე, მაგრამ არ გამოდის ისე შენ რომ მომხდარ.